სამახულოს მუნიციპალიტეტში მცხოვრები 42 წლის პედაგოგი რომან ხოზრევანიძე ბათუმში ყოფნისას ცემისგან მიყენებული დაზიანებებით ერთი კვირის წინ საავადმყოფოში მოათავსეს, სადაც იგი გუშინ გარდაიცვალა. სოფელ ბუძაურში ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგად მუშაობდა. ამბობენ, რომ იყო უკომპლექტო პიროვნება და საკუთარი საქმის შესანიშნავი სპეციალისტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით რომან ხოზრევანიძე საავადმყოფოში მიყენებული ჭრილობების შედეგად გარდაიცვალა. თავდამსხმელები მიიმალნენ. საქმე 117 მუხლით აღძრული, რაც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს, რამაც გარდაცვალება გამოიწვია. სავარაუდოდ ერთი ხუძის უკანა აკრისი წავიდა, მოხდა რეამინაციაში. ავაწყოფი არის ჯანტელი. ამცოტეში დაიბადა და დღემდე საფრთხეს ამცოტეში ცხოვრობდა. პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწეოდა, ძალიან უნიკალური პიროვნება იყო.